Pfizer-ით ვაქცინაცია ქვეყნის მასშტაბით 6 კლინიკაში განხორციელდება. ქუთაისში ცხაკაიას სახელობის ინტერვენციული მედიცინის ცენტრი Pfizer-ის ვაქცინას 29 მარტს მიიღებს. Pfizer-ის ვაქცინით ვაქცინაცია ჩატარდება 6 სამედიცინო დაწესებულებაში. Სპეციალური მოთხოვნები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ ამისთვის დააყენა, ითვალისწინებს სპეციფიკურ კრიტერიუმებს. Rata uzunel kopiliknas vakcinis shenakhvis shesaperisi pirobebi rogorc mogexsenebat vakcinas shesanakhat chirdeba ultra tsivi jajvis rejimi -80 -60 gradusis farglebshi da misi shenakhva 2-dan 8 gradusamde shesatsrebelia kholot 3-5 tvis ganalobashi amdenat maksimaluri efektorobis uzunel kopistvis da dozebis danakarbis tavidan asatsileblat vakcinatsia chatardeba 6 klinikashi tbilisis aris 4 klinika bokeria sakhelobis avantopo kavkasis meditsinis ცენტრი ამტელ კლინიკა და ასევე რესპუბლიკური საავადმყოფო. აჭარაში ეს იქნება ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო და ქუთაისში ცხაკაიას სახელობის ინტერვენციული მედიცინის ცენტრი. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით Pfizer-ის ვაქცინის 29500 დოზა 14000 ადამიანზე გადანაწილდება. ვაქცინაციის პროცესის მიმდინარეობას რეგიონებში მინისტრი თავად გაუწევს მონიტორინგს. ეკატერინე ტიკარაძე ხვალ გურიას და აჭარას ეწევა. Ეს დოზები იქნება გამოყენებული 14000 პირისთვის, გამომდინარე იქედან, რომ Pfizer-ით ვაქცინაციის პერიოდი განსაზღვრული არის პირველი ვაქცინის შემდეგ 3-დან 4 კვირაში მეორე დოზის გაკეთება, აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ დოზების გაყოფა მოხდება და არ მოხდება, როგორც AstraZeneca-ს შემთხვევაში, მეორე ნაკადზე დალოდება და შესაბამისად რისკი არ შეექმნება ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ არ აქვს განსაკუთრებული შიში, რომ დოზებისათვის ეს ვერ მოხდება. საბჭოს გააჩნია თავისი კალენდარი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ. საბჭო ყოველი კვირის რეჟიმში იკრიბება და ეტაპობრივად იღებს გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, თუ როგორ გაფართოვდება ვაქცინაციის პროცესი. ესე გაგრძელდება ამ პროცესის მართვა. ჩვენი სტრატეგია, ჩემი პირადად სტრატეგია არის შემდეგი, რომ რეგიონულ დონეზე მე ყველგან გავეცნობი, თუ რა სიტუაცია არის. კლინიკა ბომონდის COVID ცენტრის ექიმი გიორგი ცხილაძე ერთ-ერთია იმ მედიკოსთა შორის, ვინც ვაქცინის გაკეთების რიგში დგას. მედიკოსი ვაქცინაციის მნიშვნელობაზე საუბრობს. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ ვაქცინაცია აუცილებელია არა მარტო COVID-ის შემთხვევაში, არამედ სხვა მთელი რიგი დაავადების შემთხვევაში, როცა ანუ ვაქცინა რაზეც გვაქვს მოწოდებული. მოსახლეობას მინდა მოუწოდო, რომ გავიკეთოთ, მით უმეტეს როცა საქმე ეხება COVID-ს, იმიტომ რომ საკმაოდ რთულად გადავიტანეთ, საკმაოდ მძიმე შემთხვევებიც ჰქონდა, ლეტალობაც საკმაოდ დაფიქსირდა. აქედან გამომდინარე აუცილებელია ვაქცინაციის გაკეთება, რომ შეზღუდვები ისე ვარ განმეორდეს, ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე დაფასებული იყოს და დაცული იყოს. ამიტომ ჩემმა კოლეგებმა გაიკეთეს, მეც ჩაწერილი ვარ და მოლოდინის რეჟიმში ვარ, რომ გავიკეთებ აუცილებლად ვაქცინაციას და მოუწოდებ ყველას, რომ გაიკეთონ აუცილებლად COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა. Pfizer-ის ვაქცინით აცრა საქართველოში 30 მარტს დაიწყება.